Еврокавшириз рва ქვეყნის საგარეო ურთიერთობათა და თავდაცვის კომიტეტების თავმჯდომარეების დელეგაცია თბილისშია, მათ შორის არიან მიხაილ როთი და ჟიგიმანტას პავილიონისი, რომლებიც საქართველოს ხელისუფლების კრიტიკით გამოირჩევიან. დელეგაცია უკვე შეხვდა სალომე ზურაბიშვილს, შეხვედრა იმართება არასამთავრობო სექტორთან და ოპოზიციასთან. მეგი ნარსავიძეს ვრთავთ პირდაპირ ეთერში. Уцхвали политикосების საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ ერთ-ერთი რაც ცხადი გახდა არის ის, რომ მიხაილ როთი საქართველოში ისე უცვლელი რიტორიკით და უცვლელი ტონით დაბრუნდა და მისგან ისე ვისმენთ არჩევნებში დამარცხებული ოპოზიციის გზავნილებს, რომელიც მათგან ხშირად ხსმენია. მათ შორის ისაუბრებს, რომ საქართველოს პოლიტიკა არ არის შესაბამისობაში ევროკავშირის პოლიტიკასთან, ამისთვის კი მას მაგალითად მოყავს კონკრეტული კანონები, მათ შორის ის კანონი, რომლის ერთად ერთი მიზანი არის გამჭვირვალობა. If the current government continues. Антиевропული траектория თუ გაგრძელდება და არ მოხდება მაგალითად რუსული აგენტების კანონის გაუქმება, გაგრძელდება ევროკავშირის პრინციპების ძირის გამოთხრა, საქართველოს პროგრესი ევროკავშირის მიმართულებით შეჩერებული დარჩება. საქართველოს პოლიტიკა შეუსაბამოა ევროკავშირის წევრობასთან. ვკითხეთ მართლ პარტიას, რატომ არ ქონდა ჩვენთან შეხვედრის სურვილი? რასაც ველოდებით ჩვენ მართველი პარტიიდან გახლავთ ის, რასაც ელოდება ევროკავშირი საქართველოსგან. მოხდეს გაწევა არამხოლოდ რუსული აგენტების და anti-LGBT კანონების, არამედ ნოპშორების შეღებ კანონის და ჩატარდეს დამოუკიდებელი გამოძიება. ეს არის ნათელი მოლოდინი ჩვენი და ევროკავშირის მრავალი ლიდერის მხრიდან. ევროკავშირის წევრი ქვეყნების კომიტეტების თავმჯდომარეები უკვე შეხვდნენ საქართველოში 26 ოქტომბერს არჩევნებში დამარცხებულ ოპოზიციას, როგორც ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, მათ შორის შეხვედრაზე ისაუბრეს, როგორც საერთაშორისო გამოძიების მნიშვნელობაზე, ასევე უვიზო რეჟიმის შეჩერებაზე. ჩვენ დავინტერესდით, თუ როგორი იყო მათი დამოკიდებულება, როცა ისინი უცხოელ პოლიტიკოსებს ესაუბრებოდნენ სავიზო რეჟიმის გადახედვასთან დაკავშირებით და ჩვენ მათგან მოვისმინეთ ერთგვარი გამართლება იმასთან დაკავშირებით, რომ უცხოელ პოლიტიკოსებს ესაუბრებიან ისეთ ანტისახელმწიფოებრივ საკითხზე, როგორიც არის საქართველოსთვის საკუთარი ქვეყნისთვის უვიზო რეჟიმის შეჩერება. ერთადერთი მნიშვნელოვანი განხილვისაგან იყო სწორედ საერთაშორისო საგამოძიებო ინსტრუმენტი. სხვა საკითხები, რომელიც ასევე განიხილებოდა, იყო ის შესაძლებლობა, რომ ევროპელმა ლიდერებმა მიიღონ გადაწყვეტილება უვიზო მიმოსვლის დროებით შეჩერებაზე, იმ დრომდე, სანამ საქართველოს კვლავ არ ეყოლება ხელისუფლება, რომელიც ასახავს ქართველი ხალხის ნებას. რა თქმა უნდა, სანქციებზე თუ ისაუბრეთ, იყო საუბარი სავიზო რეჟიმთან დაკავშირებით. თქვენ იზიარებთ, რომ უვიზო რეჟიმის გადახდა მე ვფიქრო, მე კეთდები მიღების გამო, მაგალითად არა, მე კეთდები შეიძლება რომ გადაიდეს. ნუ პირდაპირ გეუბნებით. ნუ აბავთ ტყუილებს. მაგ კანონის გამო არავინ არაფერს არ გადახევდა. ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს, თუ ქართული ხალხი დააზარალოს, ჩვენ ქვეყანა დააზარალოს, უნდა გვესმოდეს რომ მოყვება შესაბამისი ნაბიჯები ევროპიდან. სამწუხაროდ მოყვება მტკივნეული ნაბიჯები. სახელმწიფო გუნდში აცხადებენ, რომ კონკრეტული პოლიტიკოსები საქართველოში ჩამოვიდნენ იმისთვის, რომ როგორმე ოპოზიციის მდგომარეობა შეამსუბუქონ, რომელსაც ქართულმა ხალხმა არჩევნებზე კიდევ ერთხელ უთხრა უარი, რომელსაც აქვს დაბალი რეიტინგი, თუმცა მართლ პარტიაში აცხადებენ, რომ ეს მცდელობა იქნება უშედეგო. ასევე აცხადებენ, რომ მეგობრები არ იმქრებიან ევროინტეგრაციის შეჩერებით, უვიზო მიმოსვლის შეჩერებით და ასევე ყურადღებას ამახვილებენ სახელმწიფო გუნდში იმაზე, რომ უვიზო მიმოსვლის შეჩერებაზე გადახედვაზე საუბრობენ ის ადამიანები, რომლებსაც ამის არანაირი ბერკეტი არ გააჩნიათ. თუ ვიმეს გონია, რომ აი ამ ადამიანების ჩამოსვლით აქ რაღაცა იმპულსი შეუძლიათ ამ გაკოტრებული ოპოზიციიდან, პირიქით არის სინამდვილეში, ეს ადამიანები საზოგადოებისთვის კიდე უფრო მიუღებლები გახდებიან. ნებისმიერი ვინც საუბრობს, თან ისე რომ მას არანაირი არც კომპეტენცია და არც ინსტრუმენტი არ გააჩნია ამისთვის, საქართველოსადმი ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებაზე, არის საქართველოს მტერი. ბუნებრივია, რომ ამ ხალხის მიზანი არის ის, რომ კიდევ ერთხელ აჩვენონ რადიკალურ ოპოზიციას, რომ ისინი ჟანგბადით ამარაგებენ, რაც არ უშველის, მაგრამ ეს არის უბრალოდ მცდელობა, ხოლო ჩვენი პასუხი გარდა იმისა, რაც მისწერა შალვა პაპუაშვილმა და მისწერა აბსოლუტურად სწორად, არის ის, რომ თავიანთ ქვეყნებს მიხედონ, სადაც არის როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური კრიზისები.
ჩვენ გვახსოვს მათი ჩამოსვლა, როდესაც ოპოზიციის აქციები იყვნენ. იყო სიტყვით გამოსვლებიც ჰქონდათ. ამ ადამიანებმა რით დაამახსოვრა თავი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას სიცრუით, იმ სიცრუის პროპაგანდას, რასაც ჩვენ ვისმენდით ამ ხნის განმავლობაში, დღესაც აგრძელებენ. შესაბამისად, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რა წარმოადგენს ეს ადამიანები, ვინ არიან, არანაირი ფასი არ აქვთ მათ განცხადებას. Европел политикосებს, რომლებიც ქართული ოცნების პოლიტიკას იწუნებენ, შემდეგი შეხვედრა აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. პირდაპირ ეთერში მეგინარ სავიძე საუბრობდა.